მადლობთ ტელემაყურებლებო, მოგესალმებით სტუდია სალტედან, გადაცემა მეცნიერება და ინოვაციები. დღეს ჩვენი უშუალოდ გადაცემა შეეხება კონფლიქტებს, კონფლიქტების მართვას, სამშვიდობო პროცესებს და სამშვიდობო პროცესების მართვაში სხვადასხვა ტექნიკების, სხვადასხვა იდეების, სხვადასხვა გამოცდილების, საერთაშორისო და ეროვნული გამოცდილების გამოყენებას და აი ამ ინფორმაციას თუ რა ხდება დღეს მეცნიერებაში ჩვენ მოგვაწვის სამი მკვლევარი, რომელიც სამივე წარმოადგენს კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტს. მნიშვნელოვანი არის, რომ სამივე ქალბატონია და ესე იგი ამავე დროს ორნი არიან გორიდან და ერთი აჭარიდან, ბათუმიდან, უერთდებიან მნიშვნელოვანი რეგიონებში მიმდინარეობს ეს კვლევითი პროცესი და დღეს მე მინდა დავიწყო ქალბატონო არინა თქვენი ვთქვათ თქვენი დავიწყოთ თქვენ ყველაზე გამოცდილი ხართ ამ გუნდში არინა თავაქარიშვილი არის საზოგადო მოღვაწე ექსპერტი მეცნიერი ცხივალის კონფლიქტთან დაკავშირებით მისი ღვაწლი ძალიან დიდი მისი ავტორიტეტი არის ძალიან დიდი განსაკუთრებით საფრონტო ვთქვათ ხაზთან მიმდებარე სოფლებში სოფლის მოსახლეობაში და კადრო არის აი რა არის თქვენი კვლევის თემა, იმიტომ რომ თქვენ ცნობილი ხართ როგორც ექსპერტი და ეხლა სადოქტოროს იცავთ დანიშნულ თემაზე და ხოთ წარმოადგინოთ ეს თემა და ის ახალი იდეები, რა არის ინოვაციური ამ იდეებში, რა არის ახალი, რა გააძლიერებს სამშვიდობო პროცესს. ეს არის ისაც ჩვენ გვაინტერესებს. მივესალმებით ჩვენს მსმენელებს. დიდი მადლობა მოწვევისათვის, საშარ ბატონო და ძალიან დიდი მადლობა წარდგინებისათვის. კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტს კურსი აქვს აღებული, რომ უფრო სამეცნიერო კვლევებზე, მთელი საქმიანობა დაფუძნებული იყო ეს სამეცნიერო კვლევებზე და ინოვაციურ მიდგომებზე. ამდენად ჩვენთვის ეს მიდგომა წამახალისებელია და მოტივაციას იძლევა. რაც შეეხება პირადად ჩემ საქმიანობას, ის უკავშირდება იმ ურთულეს პრობლემას, რომელიც ქართულ-ოსური კონფლიქტით 90-იანი წლებიდან დღემდე გრძელდება საქართველოში. კონფლიქტი, რომელიც თავიდან ძალიან მარტივი და ჩვეულებრივი კონფლიქტის ჩანდა, აღმოჩნდა, რომ ჩვენს პლანეტაზე, მიუხედავად იმისა, რომ რამოდენიმე ქვეყანას აქვს ასეთი პრობლემა, მაინც გამორჩეულია იტალია და საქართველო, რომელსაც კონფლიქტის სახით ირედენტიზმის პრობლემა ახასიათებს. რა არის ეს? ერთი და იგივე ეთნოსი ორ მეზობელ სახელმწიფოში ცხოვრობს და ცდილობს ეს ეთნოსი, რომ ცალკე სახელმწიფო შექმნას ან სუსტიდან ძლიერისაკენ გადავიდეს, რასაც თან მიყვება ტერიტორია და მიყვება ადამიანური რესურსი. ამდენად 30 წელზე მეტია ამ კონფლიქტის ირგვლივ ხდება სხვადასხვა კვლევების გამოქვეყნება, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, არასამთავრობო სექტორი მუშაობს, საზოგადოება ჩართულია ამ საკითხის კვლევაში, მასალების მოძიებაში, მაგრამ ფაქტია, რომ დღემდე არ დაძღულა ეს პროცესი. ჩვენ გარდა იმისა, რომ ამ კვლევას ვახორციელებთ, რომელსაც ყავს თავისი ხელმძღვანელი ქალბატონ თამარ კიკნაძის სახით, ამას გარდა კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტმა შეუწყო ხელი აი კვლევასთან ერთად სიგრძე-სიგანით რომ ვიტყვი ქართული გამონათქვამია და მრავალფეროვნად და მრავალმხრივად კონფლიქტის შესწავლას, რაც უკავშირდებოდა ეგრეთ წოდებული კონფლიქტისპირა სოფლების, აი საოკუპაციო ზოლს აქეთ მხარეს სოფლების მდგომარეობის შესწავლას, რომლის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი არის ადგილობრივი მოსახლეობა და როგორ აისახებოდა ეს კონფლიქტი დენადობაზე. აი ეს მასალებიც გარკვეულწილად აისახება იმ კვლევაში, რომელიც კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის ეგიდით იქნება და ჩემი როგორც დოქტორანტის კვლევას დაეფუძნება. ანუ შესწავლა მოხდეს არა ცალმხრივად, ერთმხრივ და მთლიანად პრობლემის ასახვისათვის ერთი კუთხე იქნეს წარმოჩენილი, არამედ რამოდენიმე კუთხით. ერთი ის, რომ გარედან უგორუცქერი სამეცნიერო კვლევარები და თეორიის საფუძველზე კონფლიქტის რა ფორმას ითვალისწინებდა, თუ არის გამორჩეული და გამონაკლისის სახით, რა სპეციფიური ნიშანი ახასიათებს. მეორე ის, რომ როგორ ცხოვრობენ ადამიანები აი ამ ტერიტორიაზე და როგორია მათი მდგომარეობა, არა მარტო სოციალური კუთხით, არა მარტო ეკონომიკური კუთხით, არამედ მათი შეხედულება და დამოკიდებულება კონფლიქტთან, მთელი განვითარების პროცესის შესწავლა და მათი ხედვები, ადამიანური ხედვები, როგორ შეიძლება აქედან გამოსავალი ინახოს. და ამასთანავე ჩვენთვის მნიშვნელოვანი ადამიანები, რომლებიც ნაწილობრივ მავტუხლართებში დაშენ, როგორია მათი დამოკიდებულება
ვალდებულება და გამოსავლის ძიებაში აი ეს ყველაფერი უნდა იქნას გათვალისწინებული. მაგრამ და ეს ყველაფერი აუცილებელია და ადამიანური ვალდებულებაა, რომ ეფუძნებოდეს გამოკითხვას, კვლევას და მთელი მასალის ანალიზით უნდა მივიღოთ ნაშრომი, რომელმაც უნდა მოგცეს გზა და ის მიმართულება, რომელიც შედარებით ინოვაციას და სიახლეებს დაეხმარება. ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა ირიდენტიზმი და ეცეთ რა არის საზოგადოებაში ძალიან ცუდად ესმით ეს ფრაზები ახალი რა ეს პოლიტიკური ნეოლოგიზმები თქვენ იცით რომ მომხრე ვარ ამ ახალი ნეოლოგიზმების იმიტომ რომ ელემენტარულად რომ არასწორად რომ ვაზრობთ არასწორად ვლაპარაკობთ ხო ეხლა წლების განმავლობაში ამ მოსახლეობის იმ ნაწილს რომელიც გამოყოფისკენ იბრძოდა ამ გამოყოფისთვის საქართველოს დაშლისთვის და ასე შემდეგ სეპარატისტებს ვეძახით ხო აი რა განსხვავებაა სეპარატისტებსა და ირიდენტისტებს შორის? გაბრუნდარებ. სეპარატიზმი უფრო ისეთი მიმდინარეობაა, რომელიც ვიწრო ჩარჩოს მოიცავს, უფრო გასაგები რო იყოს ჩვენი მსმენელისათვის და დამოკიდებულება არის მხოლოდ ამ ეთნოსის მიმართ. ირიდენტიზმი უფრო სახელმწიფოებრივი გზაა ერთი და იგივე ეთნოსის ორ სხვადასხვა სახელმწიფოში გაერთიანებისათვის და ძალიან განსხვავდება. სეპარატიზმი ბევრჯერ შეიარაღებულ ქმედებებსაც უკავშირდება და ირიდენტიზმი უფრო მიდის პოლიტიკური კუთხით და უფრო სამართლებრივი კუთხით. თუმცა ორივე საფრთხეა ეთნოსისთვის და იმ სახელმწიფოსთვის, სადაც ცხივალის რეგიონი რო ავიღოთ ჩვენ ხო ესე იგი შეგვიძლია მოსახლეობა დავყოთ რამოდენიმე ნაწილად ხო? ესე იგი პოლიტიკური აზროვნების თვალსაზრისით ერთ ნაწილს არ უნდა გამოყოფა საქართველოს და ხო არსებობს ეს ნაწილი ხო ზოგი კიდევ არსებობს მაგ ტერიტორიაზე არსებობს ეს ნაწილი სიმართლეს თვალი უნდა გაუსწოროთ ხო უნიონისტებს ვეძახით მეცნიერებაში ამ ხალხს ვისაც არ უნდა გამოყოფა ხო და ვისაც გამოყოფა სეცესიონისტებს ვეძახით ეგ სეცესიონისტებში შედიან სეპარატისტებიც და ირიდენტისტები აი ახლა სეპარატისტებს უნდა გამოყოფა იმისთვის რომ დამოუკიდებელი სახელმწიფო შექმნა ირიდენტისტებს უნდა გამოყოფა იმისთვის რომ სხვას შეუერთდნენ ხო ესე იგი ეხლა მე რა მაინტერესებს თქვენ კვლევებში თუ არის რეალური სტატისტიკა ესე იგი რამდენი არის სეცესიონისტებში პროცენტი ირიდენტისტების და რამდენი პროცენტი არის სეპარატისტების ეხლა ეს აბსოლუტურად არ არსებობს ციფრებში გათვლილი და ასე ვთქვათ სოციალური კვლევები მაგმართულება მაგრამ თქვენი როგორც ექსპერტის როგორც მეცნიერის აზრი როგორი პარიტეტი არის ესე იგი რამდენი არის მომხრე გამოყოფის და დამოუკიდებელი ქვეყნის მშენებლობის მან და რამდენი არის მომხრე გამოყოფის და რუსეთის ფედერაციასთან შეერთების ხო იქ ირიდენტიზმის ორი სახისაა შეერთება და რუსეთის ფედერაციაში არსებობა და შეერთება და გამოყოფა ერთიანად ესე იგი ალანიის და ოსურის სახელმწიფოს ერთიანი სახელმწიფოს შექმნა რომელიც როგორი პარიტეტი არის პროცედურა დაახლოებით ბოდიშიშაშა ჩავერთობი ამაში აქტიურად ფაქტურად აბსოლუტურად გეთანხმებით ორი მიმართულება არის რომ ერთი მთლიანად გამოეყოს და რუსეთის ფედერაციაში შევიდეს გარკვეული სუბიექტის სახით და მეორე საბჭოთა კავშირის ისტორიულ პროცესში შექმნილი ორი ავტონომიური ოლქი და რესპუბლიკა გაერთიანდეს და ერთი ალანიის სახელმწიფოს სახით წარმოჩიდეს. შეკითხვა ძალიან საინტერესოა და ეს კითხვა დიდი ხანია უნდა დაისვას და მთელი ამ პროცესის მანძილზე ეს უნდა ყოფილიყო ერთ-ერთი სადერმაკაციო ხაზი ამ პროცესების შესწავლისათვის რომ ზუსტად გაგვიგო ვისთან როგორი საუბარი უნდა ქონოდა. მაგრამ არის ერთ-ერთი ურთულესი პრობლემა ის რომ ჩვენ იმ ნაწილში რომელიც მავთულხლართებშით უკავშირდება ტერიტორიას ნაკლები ხელმისაწვდომობა გვაქვს ინფორმაციისა და ზუსტი ინფორმაციის მოძიება პრაქტიკულად შეუძლებელია. ერთი მცირედი ნაწილია ხოლმე ჩართული ურთიერთობებში რომელიც მესამე ქვეყნის ტერიტორიაზე ხდება და მხოლოდ სახალხო დიპლომატიას უკავშირდება და ეს ნაწილი მეტწილად აქცენტირებულია მშვიდობაზე და აქცენტი გადააქვს იმ შეცდომებზე რომელიც დაუშვათ ოსური მხარე ამბობს რომ ქართულმა მხარემ დაუშვა დიდი ისტორიული გავამარტივოთ კითხვა რა ვინ უფრო მეტი არის იქით ამ მხარეს ირიდენტისტები თუ სეპარატისტები არიან ბატონო გავამარტივოთ კითხვა პროცენტები რაღაცა ვინ უფრო მეტი არის სეპარატისტები თუ ირიდენტისტები ცოტა ძნელია სტატისტიკა ამისი დაიდოს და ის
დაახლოებული იყო ეს რეალობასთან. რატო? იმიტომ რომ 90-იანი წლების პროცესი მეტად უკავშირდებოდა სეპარატიზმს, ხოლო უკვე 21 საუკუნეში მეტად დაუკავშირდა პროცესი ირედენტიზმს. ეს რეალური ვითარებაა და აი ამათი შედარებითი ანალიზი უნდა მოხდეს. ანუ ირედენტისტების რაოდენობა იზრდება თქვენი აზრით, ხო? იზრდება. აი პროცესი ტალღისებურად ვითარდება და სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვა მიმართულებით ხდება. კარგი და ჩრდილოეთ ოსეთს რაც შეეხება, იქ რა ხდება მაგ თვალსაზრისით? ანუ იქიდანაც არის ირედენტისტული გარკვეული ძვრები, მოძრაობები. პრაქტიკულად ის ნაწილი ჩართულია მხოლოდ როგორც რუსეთის მხარე პოლიტიკურ პროცესში და ანსახიერებს მხოლოდ რუსულ პოლიტიკას. რაც შეეხება ცხინვალსა და ფელაიამ შემოგარენს და იმ ნაწილს, რომელიც 2008 წელს ომის შემდეგ დაიკარგა, უფრო მეტად აქცენტირებულია ინდივიდუალურ მიდგომაზე ირედენტიზმისა და ჯერჯერობით ერთ ნაწილში. იქ თუ მათ მოусმენთ ერთი ნაწილი აი პრეზიდენტობის კანდიდატებს შორის როცა იყო დავა ერთი ნაწილი იყო ირედენტიზმის ინფორმის მომხრე რომ შეერთებოდა რუსეთს მეორე ნაწილი იძახდა რომ ერთიანი დიდი ალანია შექმნილიყო და აი ამითი ხდება აი ამ მოცემულობით ხდება ჩვენგან ინფორმაციის მოპოვება სამწუხაროა რომ მოსახლეობასთან ხელმისაწვდომობა პრაქტიკულად შეუძლებელია ნაკლებია და შეუძლებელია პოლიტიკურ თვალსაზრისით ესე იგი ეს თემები პოლიტიკური თვალსაზრისით სხვა ორგანიზაციები არსებობენ პოლიტიკური ვინც ირედენტისტული განწყობისა ან სეპარატისტული არჩევნებზე როგორ აისახება შიდა მათ არჩევნებზე ესაკუთრება შიდა არჩევნებზე ასახვა მაინც ხდება რუსეთის ზეგავლენით და ის მიმართულება იმაჯებს რომელიც რუსეთისაგან უფრო წახალისებულია და უფრო რომელი არის წახალისებული უფრო ირედენტიზმი თუ სეპარატიზმი ჯერჯერობით ერთ ეტაპზე წახალისებული იყო შემადგენლობაში შესვლა. შემდეგ სწრაფად გადაინაცვლა პროცესებმა 2006 წლის შემდეგ და ერთიანი ალანიის შექმნა იყო, როცა საპრეზიდენტო კანდიდატი ყავდათ კოკოევიჩის სახით და კოკოევი ითხოვდა მთელი ალანიის გაერთიანებას. შემდეგ ისევ ტალღისებურად შეიცვალა პროცესი. ანუ ეს დამოკიდებულია არა მარტო იქ მყოფ ადამიანებზე, ვინც ადგილზე პოლიტიკას ხმის მართალია პატარა მასშტაბით, მაგრამ გარემოს აგვარებს და მართვის სადავი აქვს ვიწრო მასშტაბით, მაგრამ ზეგავლენა არის იმათი, ვინც ზევიდან აი ამ ფორმებს გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ზეგავლენა არის აბსოლუტურად რუსული პოლიტიკისა და ნაკლებად ხედავთ ჩვენ იმ ფორმატით წარმოდგენას, რა უნდა თვითონ რუსულ საზოგადოებას და როგორ შეიძლება ჩვენ გქონდეს ურთიერთობა, რომ შემდეგში ჩვენ მოტივირებული ვიყოთ და ისინიც გავხადოთ მოტივირებული, რომ ჩვენ მიმზიდველი გარემოს შევთავაზოთ და დავიწყოთ თანდათანობით დაბრუნება. გასაგეთახმებით, ოღონდ ტერმინებში მე ფაქტობრივად იცით, ჩემი მოსაზრება მაქვს, რუსულს არ ხوارობ, იმიტომ რუსული ეთნიზირებული ტერმინია, რუსეთს გულისხმობ, რუსეთის ფედერაციას გულისხმობ და რუსეთის პოლიტიკას. და არა ქართულ-ოსური კონფლიქტი, იმიტომ რომ ქართულ-ოსურს რო ხوارობთ ჩვენ ტერმინს, ხო ესე ვთქვათ, ეს ახდენს რთული პოლიტიკური კონფლიქტის ეთნიზაციას. ძალიან დიდი მადლობა და ნამდვილად სიახლე არის. ჩვენ კი ბოდიშმოვსკი ჩვენ კი ვსაუბრობთ ხშირად ქართულ-ოსური კონფლიქტი და ასია დამკვიდრებული, მაგრამ რეალობა ეს არ იყო ქართულ-ოსური კონფლიქტი. ეს ხო, თუ არ იყო რეალობა, რატომ ვლაპარაკობთ მაგ ტერმინებზე? სამხრეთ-ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორიაზე. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ ალბათ მეცნიერებაშიც უნდა შევცვალოთ, იმიტომ თუ მეცნიერებაში დაფიქსირდება რაღაცა ეს მავნე ტერმინები, ხო ეს ვერაფერს ვერ ვეთქვი. რომ ვიხმარო კონფლიქტი ეგრეთ იმჟამად სამხრეთ-ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორიაზე. იქ იყო კონფლიქტი და იქ განვითარდა. დანარჩენი შემდგომში უკავშირდება უკვე საქართველოს რუსეთის ომს და ეს სხვადასხვა წლებში ნამდვილად ყველა ოსი სეპარატისტი არ არის, ესე ყველა ოსი ირედენტისტი არ არის. ამიტომ აბსოლუტურად გეთანხმებით. უნდა შევწვალოთ ლექსიკონი და სხვა ენაზე უნდა ვილაპარაკოთ და ველაპარაკოთ ერთმანეთს. დიდი მადლობა, მე ხა ინდისთან მინდა გადავიდე ალავერდი, იმიტომ რომ სამნიხად სტუდიაში ცოტა ასიმილაციას კი არ განიცდიან. და საქართველოს დანარჩენ ტერიტორიაზე მცხოვრები ოსები ინტეგრაციას და ქართული სახელმწიფოებრიობით მოტივირებული არიან და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ მათი ხვედრები ქართულ სახელმწიფოს უკავშირდება. ძალიან დიდი მადლობა და მე ვფიქრობ, რომ თქვენ უნდა მოგისმინოთ, ასე ვთქვათ, შესაბამისმა სტრუქტურებმა, რომ ესე იგი ეს განასხვაონ ერთმანეთისგან სეპარატიზმი და ირედენტიზმი.
ზოგადად და ეს ეთნიზაცია რო არ ხდებოდეს, ესე იგი ეს თქვენ ეთება ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფო პოლიტიკისთვის და გისურვებთ წარმატებას სარინად. ჩვენ კი დაუბრუნდებით მაგ საკითხს. იდი ახლა თქვენ და კეთი მუშაობთ იდი პაპუინძე, მინდა წარმოგიდგინოთ მკვლევარი, რომელიც დღეს იმყოფება ბათუმში, ბათუმიდან არის ჩართვა და ძალიან საინტერესო თემაზე მუშაობს ინდი, ეს არის სიახლე ქართულ სამეცნიერო ფაქტობრივად ლექსიკონში, ეს არის მინი ნაციონალიზმი, აფხაზური მინი ნაციონალიზმი და რა არის ეს ტერმინი, გაგვიმართეთ, ესე იგი, საიდან წარმოიშვა ეს ტერმინი და თუ არსებობს მინი ნაციონალიზმი, ალბათ არსებობს არა მინი ნაციონალიზმიც, ხო ესე ვთქვათ. ხო და რა არის ეს? გაგვარკვიეთ მაგ ტერმინებში. მოგესალმებით. დიდი მადლობა თემით დაინტერესებისთვის და წარდგენისთვის. გადავალ პირდაპირ ჩემს თემაზე, ეს არის მინი ნაციონალიზმი. ზოგადად ჩემი თემა ეხება რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული მინი ნაციონალიზმის გავლენას საქართველოს საშინაო საგარეო პოლიტიკაზე. მოკლედ საქართველოში მიმდინარე პროცესებზე. ზოგადად ეს ტერმინი, რაც შეეხება მინი ნაციონალიზმს, ამაში იგულისხმება სეპარატისტული ნაციონალიზმი, რომელიც ვლინდება ძირითადად იმ ეთნიკურ ჯგუფებში, რომლებიც უკმაყოფილონი არიან იმ სიტუაციით, რომელშიც იმყოფებიან იმ მომენტში და სურთ არსებული რეალობის შეცვლა. ხშირ შემთხვევაში ეს არის მოჩვენებითი, ხშირ შემთხვევაშიც რეალური. შეეხება უშუალოდ საქართველოში რატო ვარ ამ თემით დაინტერესებული? იმიტომ რომ ზოგადად ნაციონალიზმს ამ თეორიას, იდეოლოგიას, არ ვიცი, ზოგადად ნეგატიური დატვირთვა ქონდა, ჩვენ ვიცით საბჭოთა ლექსიკონებში, როგორი განმარტება ქონდა, რომ ეს არის ბურჟუაზიული რაღაც რეაქციული იდეოლოგია, რომელიც ემსახურება საზოგადოების გახლეჩას და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არის მაინც მნიშვნელოვანი ჯერ კიდევ და აქტუალური საკითხი მსოფლიო პოლიტიკაში და რატომ? დღემდე ესე იგი არსებობენ ესე იგი ეთნიკური ჯგუფები მსოფლიოს სხვა სახელმწიფოში, რომელთაც სურთ დამოუკიდებლობა, ნაციონალიზმი მათთვის ესე იგი მთავარი მასტიმულირებელი ძალაა და მამოძრავებელი ძალა. ესე იგი საქართველოში რაც შეეხება რატომ მაინც ეს მინი ნაციონალიზმი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ბევრი მოწინააღმდეგეც ეყოლება ეხა იმას, რასაც მე ვიტყვი. მინი ნაციონალიზმი გამოვიყენე იმიტომ რომ ქართულ ნაციონალიზმს ამ შემთხვევაში რომელიც მე-20 საუკუნის 80-იანი წლებიდან ეს ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობით ეს გააქტიურდა და ასე შემდეგ ქართული ნაციონალიზმი განიხილება როგორც ტიტულარული ერის ნაციონალიზმი, რომელიც წინააღმდეგობაში მოდის აფხაზურ და ოსურ ნაციონალიზმთან. ნუ ტიტულარული საქართველოს ტერიტორიასთან მიმართებაში ქართული ნაციონალიზმი პრეტენზია აფხაზეთის ტერიტორიაზე იყოს ტიტულარული, ხო, ფაქტობრივად, რა? დიახ, ტიტულარული ერის ნაციონალიზმი, როგორც ის მინი არის რაოდენობრივად, ეს რაოდენობრივი მახასიათებელი. დიახ, რაოდენობრივად, დიახ, იმიტომ რომ ეს არის სეპარატისტული ნაციონალიზმი, ანუ რომელიც ძირითადად აგრესიული ფორმით გამოვლინდა საქართველოს ტერიტორიაზე და ჩვენ ვიცით 80-იან წლებში არსებული სიტუაცია, როცა ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის წყალობით ქართულმა ნაციონალიზმმა ეთნიკური ნაციონალიზმის სახე მიიღო დაუპირისპირდა ასე ვთქვათ ეთნიკურ უმცირესობებს მიიჩნიეს რომ ისინი იყვნენ მოღალატეები და უმადურები იმის გამო რომ არ ეთანხმებოდნენ მოკლედ მათ ეთნიკურმა უმცირესობებმა საქართველოს დამოუკიდებლობაში სუვერენიტეტში დაინახეს საფრთხე იმიტომ რომ ისმოდა რადიკალური განცხადებები ზოგიერთი ქართველი ასე ვთქვათ ეროვნულ განმათავისუფლებელი არა ყველა რა თქმა უნდა იმიტომ რომ ყველა ასე ვთქვათ ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ყველა წევრი არ იყო რადიკალი იქაც მოიძებნებოდნენ ასე ვთქვათ შედარებით ლოიალურად განწყობილი ყველა არ იყო ეთნიკური ქართველი სხვა შორის საქართველოს ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობის წევრი მაგრამ ფაქტია ჩვენ აქ რა არის მნიშვნელოვანი ამ ისტორიაში რომ ჩვენ ვერ მოვახერხეთ მათთან კონსენსუსის მიღწევა ჩვენ არ მოვინდომეთ
მოლაპარაკების მაგიდასთან დასხდომა და რაღაც საერთო ინტერესების გამოხატვა და გამოძებნა. და ჩვენ ვიცით რომ იყო ინტერესი, იყო ჩართული აღნიშნულ პროცესებში მესამე მხარე რუსეთის მოსკოვის ასე ვთქვათ სახით, რომელიც იყო დაინტერესებული შეიძლება ითქვას საქართველოს დაყოფით, იგი ბოლომდე ვერ ეგუებოდა საქართველოში გავლენის სფეროების ასე ვთქვათ დაკარგვას და რაღაც პოლიტიკური სახით ბერკეტი უნდა შეენარჩუნებინა და ასე ვთქვათ ბოლომდე დაეტოვებინა დასაყრდენი ქვეყანაში. და სწორედ მისი დახმარებით, აქტიური ჩარევით დღეს ჩვენ სახეზე გვაქვს სეპარატისტული რეჟიმები, რომლებიც არ აღიარებენ ცენტრალურ ხელისუფლებას, ლოიალურად არიან განწყობილი მოსკოვის მიმართ. ამასთან ერთმანეთისგან უნდა განვასხვაოთ, ესე იგი, ოსური, ესე იგი, ცხინვალის რეგიონის სამხრეთ ოსეთი უფრო ლოიალურად არის, უფრო კეთილგანწყობილია რუსეთის მიმართ. მათი სურვილი დღემდე არის შეერთება ამ სახელმწიფოსთან, გაერთიანება, განსხვავებით აფხაზეთისგან, რომელიც ელოდება შეიძლება ითქვას აკვირდება მსოფლიოში მიმდინარე მოვლენებს, ევროპაშიც არსებობს ნაციონალური მოძრაობები, იქ რაღაც აკვირდება ესპანეთში როგორ განვითარდება სიტუაცია და ასე შემდეგ. და მოკლედ აფხაზეთს უფრო მეტად უნდა აღიარება, უფრო აქვს პრეტენზია და ამბიცია, ვიდრე სიტყვაზე სამხრეთ ოსეთი. Ну, შესაძლებლობიც მეტია გარკვეულწილად და ეხლა მე რა მაინტერესებს, მე ძალიან დამაინტერესა ქალბატონმა არინამ, ესე იგი თავისი ამ ცნებებით აი რედეტისთან დაკავშირებით და თქვენი მოხსენება მინდა რაღაცნაირად შევადარო არინას მოხსენებას და კითხვა დაგისვათ ასეთ კონტექსტში. გასაგებია თქვენ ორ ნაციონალისტურ პროექტს ადარებთ ერთმანეთს, ესე იგი მინი ნაციონალიზმს და ალბათ მაქსი ნაციონალიზმს, ხო, ესე იგი ეგრეთ წოდებულ აფხაზურ ნაციონალიზმს და ეგრეთ წოდებულ ქართულ ნაციონალიზმს, ხო? მიუხედავად იმისა, რომ მე ვთვლი, რომ ესე იგი აფხაზურ ნაციონალიზმზე რომ ვლაპარაკობ, ხო, არსებობს იმაზე მინი ნაციონალიზმი, ეს არის აფსუათა ნაციონალიზმი და აფსუათა ნაციონალისტური პროექტი და აფხაზური ნაციონალისტური პროექტი სხვა რამ არის, მაგრამ მაინტერესებს ზუსტად ირედენტისტთა მიმართებაში. აი ირედენტისტული ნაციონალიზმის საკითხს თუ განიხილავთ თქვენ თემაში. ირედენტისტული ტიპის ნაციონალიზმს, იმიტომ რომ აფხაზეთის საზოგადოების ნაწილი, რომელიც გამოყოფას ითხოვს საქართველოსთან, ხო? მათ ხო გააჩნიათ სხვა მოსაზრებები, მაგალითად, მთიელ ხალხთა კონფედერაციის პროექტი არსებობს, ერთიანი ერის შექმნის, ხო? იქ სხვადასხვა უშუალოდ კომუნიკაციები აქვთ, ასე ვთქვათ, თურქეთში და სხვა ქვეყნებში მცხოვრებ დიასპორასთან და ჩრდილოეთ კავკასიური რამოდენიმე სხვა განზომილების იდეოლოგიური მიმართულება არსებობს. აი ამ კუთხით, ესე ვთქვათ, ეს თქვენი მინი ნაციონალიზმი ხომ არ არის, ასე ვთქვათ, ამის გარდა, მოკლედ, კიდე რამე ხო არსებობს აფხაზეთში, რაც საინტერესო იქნებოდა კვლევებისთვის? ზოგადად ნაშრომებს, აი ამ კვლევის ფარგლებში რა ნაშრომებსაც, წიგნებსაც, ასე შემდეგ და მოსაზრებებსაც თუ არ ვიცი სტატიებს გავეცანი, იშვიათად რომ აი არსებობდეს განწყობა რომ რაღაც მთიელ ხალხთა კონფედერაციის ან შექმნის გაერთიანების უფრო მეტად აფხაზეთში არის განწყობა რომ ისინი იმსახურებენ ჰქონდეთ დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფო და საქართველოსთვის რა თქმა უნდა ეს არის მიუღებელი და საერთოდ ასეთ სიტუაციებში სახელმწიფოებით განა საერთაშორისო სამართლის ორი უმთავრესი პრინციპის წინაშე ერთად თვითგამორკვევა და ტერიტორიული მთლიანობა და აი სად გადის ოქროს შუალედი აი ეს ხშირად საკამათოა და ეს ოქროს შუალედი ალბათ უნდა გავავლოთ თუ კი მართლა საერთაშორისო საზოგადოების მიერ აღიარებულია რომ ეს კონკრეტული ეთნიკური უმცირესობა განცდის ჩაგვრას ცენტრალური ხელისუფლების მიერ ან თუ კი ჩავატარებთ სიტყვაზე რეფერენდუმს გამოკითხვას მოქალაქეებში რომ თანახმა ხართ თუ არა რომ გამოეყონ და იყვნენ ცალკე ამასთან ხშირ შემთხვევაში ეს არ უნდა იყოს ცარიელი ამბიცია აფხაზეთის შემთხვევაში ხა ეს ამბიცია მაგალითად კატალონიას თუ ავიღებთ მოსახლეობას გაუჩნდა იმიტომ რომ ისინი თვლიან რომ მათ აქვთ თვითკმარი ეკონომიკა რომ მათ შეუძლიათ თავიანთი თავის რჩენა ესპანეთისგან დამოუკიდებლად იმიტომ რომ ესპანეთის მუშიპოს დიდი ასე ვთქვათ ნაწილის შემტანები არიან მაგრამ მეორეა რამდენად აქვთ ამის რესურსი რეალურად კარგი, გასაგებია ინდი ეს ყველაფერი, მაგრამ მაინც მე იგივე კითხვას გისვავთ თქვენ რაც დაუსვი ქალბატონ არინას რა. ესე იგი, აფხაზეთის მოსახლეობის პოლიტიკურად, იდეოლოგიურად ხო არ არის მხოლოდ ერთი ნაწილი, რომელსაც გამოყოფა და დამოუკიდებელი ქვეყნის მშენებლობა უნდა. ირედენტისტებიც ხო არა, ვისაც რუსეთთან უნდა გაერთიანება. ირედენტისტები არიან აფხაზეთში
უბრალესობა არ არიან მის ტერიტორიაზე, ვისაც თურქეთის პოლიტიკურ სპეისში უნდა ყოფნა, აღარ დავასახელებ სხვა კატეგორიებს კიდე. ესე იგი, მე მაინტერესებს კითხვა კონკრეტული პასუხი რომ მივიღოთ, რო ცოტა გვაქვს, ვინ არის უფრო მეტი, ესე იგი, ირედენტისტები თუ სეპარატისტები აფხაზეთში? ესე იგი, ჩემი კონკრეტული გამოცდილებიდან შემიძლია გითხრათ, რომ უფრო მეტი არის აი დამოუკიდებლობის მომხრე აფხაზები, ირედენტისტები ნაკლებად. უფრო სამხრეთ ოსეთში, აი ქალბატონი ეს აფხაზები და მე გეკითხებით. აფხაზების გარდა, აფხაზეთის მოსახლეობა ხომ არ შედგება იმ ადამიანებისგან, ვინც საკუთარ თავს ეძახის ეთნიკურ აფსუას ან აფხაზს ზოგადად, ხო? დიახ. ანუ სტატისტიკურად დაახლოებით სტატისტიკურად აი მსგავსი სტატისტიკა ამ დრომდე მე ვერ დაგისახელებ რომ არსებობს, მაგრამ ჩემი გამოცდილებიდან ისევ და ისევ გაცნობილი ნაშრომებიდან და ასე შემდეგ შემიძლია გითხრათ რომ უფრო არის მოსახლეობა სეპარატისტულად განწყობილები, რომელთაც თუ დამოუკიდებელ სახელმწიფოში ცხოვრობს. კარგი, დიდი მადლობა შემხებლობა საქართველოსთან. გასაგებია, დიდი მადლობა, მაგრამ აღვნიშნოთ რომ როგორც ცხივალის რეგიონში, ახალგორში, ისე აფხაზეთის ტერიტორიაზე გალში ცხოვრობს ბევრი ადამიანი, ვინც უნიონისტია და ვინც არ არის მომხრე გამოყოფის საქართველოსთან. ხო, აღარა ლაპარაკი უამრავ 10,000-ობით, 100,000-ობით დევნილზე, რომელსაც გააჩნია თავისი პოლიტიკური იდეოლოგია, თავისი პოლიტიკური უფლებები და ინტერესები. ეხლა მე მინდა გადავიდე მესამე კოლეგასთან, ქეთი ჯოჯიშვილთან, რომელიც ასევე მუშაობს აფხაზეთის კონფლიქტის რეგულაციის საკითხებზე. და მინდა აღვნიშნო საინტერესო აქვს ქეთის ამ თვალსაზრისით არჩეული შერჩეული კუთხე, ეს არის ქალთა ორგანიზაციების როლი აფხაზეთის კონფლიქტის მოგვარებაში. ხო, ქეთი? ესე იგი, საინტერესო არის ნამდვილად, იმიტომ რომ როდესაც ვლაპარაკობ სამშვიდობო პროცესზე, სამშვიდობო პროცესის ორგანიზება და მართვა უნდა ითვალისწინოს ყველა რესურსების გამოყენებას, მათ შორის გენდერული უშუალოდ კონტექსტი. ხო, ქეთი, ჩამოაყალიბოთ თქვენი მოსახლეობები, რა საკეთებთ და რა არის საინტერესო, რა არის ინოვაციური. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ჩემი ინტერესის სფერო არის გენდერი. ჩემი სადისერტაციო ნაშრომიც არის გენდერზე და ეს არის პოლიტიკური პროცესების გენდერული ასპექტი სამხრეთ კავკასიის მაგალითზე. მაგრამ დისერტაციის გარდა მე ვმუშაობ კიდე სხვა თემებზე, რომელშიც ფიგურირებს გენდერი. კერძოდ, ახლა ვმუშაობ ქალთა ორგანიზაციების როლი ქართულ-აფხაზურ კონფლიქტის დარეგულირებაში. ვფიქრობ, რომ არის ძალიან საინტერესო, იქიდან გამომდინარე, რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ დამოუკიდებელი საქართველო ვერ აცდა კონფლიქტურ მოვლენებს, რომელთა ინსპირატორი ყოველთვის იყო რუსეთი. ამასთანავე ქართული ხელისუფლებები არ იყვნენ თანმიმდევრული კონფლიქტის დარეგულირების საკითხში და ხშირად იყო ისეთი შემთხვევები, რომ სახელმწიფოს გარდა და ხელისუფლების გარდა საქმეში ერთვებოდა ქალთა ორგანიზაციები. ქალთა ორგანიზაციებს ჰქონდათ ძალიან ბევრი იდეები და პროექტები, მაგრამ მიუხედავად მათი არაერთი იდეის და პროექტის, ისინი მხოლოდ სოციალური დახმარებებით და პატარ-პატარა სხვა დახმარებებით შემოიფარგლებოდნენ. მაგრამ ვიმედოვნებთ, რომ ქალთა ორგანიზაციების ჩართვა სხვადასხვა მოლაპარაკებებში თუ სხვადასხვა პროექტებში, რომელიც განკუთვნილი იქნება ქართულ-აფხაზური კონფლიქტის მოსაგვარებლად, დიდ წვლილს შეიტანს ამ კონფლიქტის დარეგულირებაში. კი. ხო, ძალიან საინტერესო არის და მე ვფიქრობ, რომ გარდა იმისა, რომ ქალთა ორგანიზაციები არის თქვენი კვლევის ობიექტი და ძალიან მნიშვნელოვანი არის, შეიძლება არ იყოს ორგანიზაცია ქალთა, მაგრამ სამოქალაქო საზოგადოების ლიდერი იყოს, ასე ვთქვათ, მანდილოსანი, ქალბატონი. ხო, ახლა მე შემიძლია დავასახელო არაერთი გვარი და სახელი, მაგალითად, ქალბატონ ნინელი ანდრიაძე, ორგანიზაცია მოლოდინის ხელმძღვანელი, რომელიც ღვაწლი ძალიან დიდი არის, ასე ვთქვათ, ეს უგზო დაკარგულების მოძიების ამბავში, ასე ვთქვათ, გარდაცვლილი, დაღუპული მეომრების გადმოსვენებაში და ასე შემდეგ, ხო? ძალიან საინტერესო ფენომენი არის, დაუშვათ, საერთოდ მე რამდენადაც მახსოვს ეს მოძრაობა ქალების თვალსაზრისით, ქალთა მოძრაობა, დაიწყო ქეთი დოლიძის მიერ ორგანიზებული აქციით, რომელიც იყო ეწოდებული სახელწოდებით თეთრი მანდილი. ხო, ასე იგი, სხვა ეს ჩართულობებიც იყო ძალიან საინტერესო, ინტელექტუალურ დონეზეც ახლა მე ვფიქრობ, რომ
ხალხთა აი ექსპერტთა და მეცნიერთა ჩართვა აი თქვენი პირადად ინდის ჩართულობა ესეც რესურსი არის და თქვენ ფაქტობრივად ხართ მონაწილეები მაგ პროცესში. ამიტომ პირობითად ინდი პაპუნიძეც უნდა იყოს თქვენი კვლევის ობიექტი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ თქვენი როლი როგორც ექსპერტების, ინტელექტუალებისა ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება დადგეს ყოველდღე დღე თქვენი ასე ვთქვათ თანამშრომლობის, თქვენი ასე იგი კომუნიკაციის თქვენ კოლეგებთან ფრონტის იქით ახაზიდან, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სამეცნიერო დიპლომატია ეს ქალთა დიპლომატიაზე კი არ გესაუბრებთ, არამედ სამეცნიერო დიპლომატიას გააჩნია ძალიან დიდი როლი საბჭოთა პროცესების იმაში, რაც არ არის ამოქმედებული და მე მოხარული ვარ, რომ მოკლედ, როდესაც ბატონი ზვიადი იყო გამისვენია რუსთავის ფონდის გენერალური დირექტორის შეთა გადაცემაში, მანაც აღნიშნა ეს სამეცნიერო დიპლომატიის როლი, ხო, ესე იგი, როგორც ცალკეული კონფლიქტების, ისევე საერთაშორისო ურთიერთობების წარმოებაში, ხო. ისე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. მე მინდა, ესე იგი, თქვენ სამივეს მოგცეთ თითო-თითო წუთი იმისთვის, რომ თქვენ გაუგზავნოთ მესიჯები იმ უწყებებს, იმ სტრუქტურებს, რომელსაც ეხებათ ესე კონფლიქტების მოგვარება და რა გინდათ თქვენ რომ მათ უთხრათ. წარმოიდგინეთ, რომ ისინი ახლა თქვენ გისმენენ და რეალურად ესე იგი რას ურჩევდით. მოკლე 1 წუთის, მაქსიმუმ 2 წუთის განმავლობაში რა. არინა დაიწყეთ გთხოვთ. არინა არის მის მიკროფონი ჩართეთ. ხო, კი ბატონო. საშა ჩართვას გავაკეთებ ძალიან მოკლე ხნიას. აბსოლუტურად მონაწილე ხარ 30 წელზე მეტი ხნის მანძილზე, რაც აი ამ პროცესებს და კონფლიქტურ სიტუაციებს ახლავს საქართველოში და აქტიურად ჩართული იყავი ზუსტად კვლევების კუთხით. ამიტომაც სათავე დავუდგეთ ეს გიდაუთხრა სახელმწიფო. არა, ვიტყვი, გახეწები. 4 მხრივ. ეს იყო ქართული მხარე, ეს იყო რუსული მხარე, ეს იყო ოსური მხარე და ოსური მხარე ორ ნაწილად იყო წარმოდგენილი. ცხიგვალის მხარეც და ახლა უკვე ვლადიკავკაზის მხარეც და აი შეჯერებული პოზიციების შემუშავებისათვის მოცემული იყო აი იმ სერიოზულ მასალების მოძიებაში მე ერთ-ერთი ვიყავი, რომლის ხელმძღვანელი შენი ყავი და ძალიან აქტიურად რესურსებზე იყო გათვლილი, ვინ არიან კონფლიქტის სუბიექტები და ვინ არიან რა არის კონფლიქტის ობიექტი და აი ესეთი სიღრმისეული მიდგომების დაჯამებისას და ეს ხანგრძლივი პროცესია მაშინ მივდივარ შედეგამდე. რაც შეეხება ინდის ქართულ-აფხაზურთან დაკავშირებით ერთს ვიტყვი. მე ძალიან ახალგაზრდა, ქეთისი ახალგაზრდა, ქეთისი ახალგაზრდას მონაწილეობა მიმიღია ქართულ-აფხაზურ დიალოგში და მათი ადგილ სანამ სერიოზულად გამწვავდებოდა კონფლიქტი და ეს კონფლიქტი თავისებურად ომის სახეს მიიღებდა. ჩვენს ინტერესს და მათ ინტერესს წარმოადგენდა როგორი იქნებოდა აფხაზეთი წარმოდგენილი ერთიან საქართველოში. რაც დღემდე ღიად არის. იმიტომ რომ საქართველოს კონსტიტუციაში არ არის ნაჩვენები როგორ სახელმწიფოს ვაწყობთ ადმინისტრაციულ ტერიტორიულად და ეს იმ დროს ერთ ნაწილში საკმაოდ საინტერესო თემა იყო აფხაზური მხარისთვის. რაც ჩვენ ვინც მოლაპარაკებებში სამოქალაქო კუთხით, სახალხო დიპლომატიის კუთხით ჩართული იყო, აქტიური იყო და ისმენდა მათ და მაშინდელი ხელისუფლებები ამისთვის მზად არ იყვნენ. ვაღიაროთ ეს და ეს არის ჩვენი ერთ-ერთი დიდი შეცდომა. ბოდის მოვითხოვ დანარჩენი გავაგზავნოთ ჩვეულებრივად. კარგით, მაგრამ მაინც თქვენ არ უპასუხებთ ჩემ კითხვას, მაგრამ ინდი გააგრძელეთ თქვენ. აი, კითხვას უპასუხებ ახლა ერთი წუთი ამას ხო, გამოვიყენებ. მაშინ ნახევარი წუთს გაძლევთ, 1 წუთს ვეღარ მოგცემთ. პირველი, ერთადერთი და სადერმაკაციო ხაზია. განათლება, კონფლიქტის სიღრმისეული შესწავლა, გრძელვადიანი ხედვების შემუშავება და აუცილებლად კვლევითი ცენტრის ორგანიზება ან რომელიმე უნივერსიტეტისათვის ხელს ეწყობა ასეთი ცენტრის არსებობაში, რომელიც ინფორმაციებს მოიძიებს ორმხრივად, მრავალმხრივად და გრძელვადიან ხედვაში რეალურ პერსპექტივას დადებს. ძალიან კარგი. როგორ დავიწყოთ ქმედება. ეს არის მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანი აზრია, რაც თქვენ ბრძანეთ. ეს შეეხება კვლევითი ცენტრის შექმნას. მე მინდა გითხრათ, თქვენ იმ უნივერსიტეტში, სადაც თქვენ მოღვაწეობთ, ეხლა წმინდა რაჟდენის სახელობის ცხინვალის პედაგოგიური ინსტიტუტის რეანიმაცია ხდება, რომელიც აი ამ მისიას აიღებს თავის თავზე ფაქტობრივად და თქვენი კოლეგები, ბატონი ნინო მინდიაშვილი, ბატონი ასე ვთქვათ, სოსო ვახტანგიშვილი და სხვები ამაში აქტიურ მონაწილეობას ღებულობენ და იმედი არის, რომ თქვენც
ქეთიც და სხვაებიც ჩაერთვებით უშუალოდ აი წყილვათა მიმართებაში მაგ ამბავში და საპატრიარქოც უჭერს ხაზს და იმედია სახელმწიფო სტრუქტურებით თავის დროზე გერმანიამ ეს შეძლო. მართალია გერმანიის როგორც სახელმწიფოს მდგომარეობა განსხვავდებოდა ქართული სიტუაციისგან აბსოლუტურად, მაგრამ მათ შეძლეს ეს და იმდენად მიმზიდველი და მრავალფეროვანი გახდნენ, რომ აღარ გაჭირდა ბერლინის კედლის დანგრევის შემდეგ გერმანიის ერთიანი გერმანიის შექმნა და ერთიანი გერმანული ხედვის შემუშავება. აი აქეთკენ უნდა წავიდეს საქართველო. გაიხარეთ, დიდი მადლობა არინა. ინდი, გთხოვთ ჩართოთ მიკროფონი. არინა, გთხოვთ გამორთოთ მიკროფონი და ინდი, დექტორი სახელმწიფო მოხელეების და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს. რაც შესთავაზებდით მათ, რაც შეცვალონ, ახალი რა გააკეთონ, იმის რომ გავაძლიეროთ სამშვიდობო პროცესი. დიახ, ჩემი მთავარი მოწოდება რა არის? ესე იგი 30 წელზე, თითქმის 30 წელი რომელიც გავიდა კონფლიქტებიდან და რეალური შედეგი არ გვაქვს. ეს არის რისი ბრალი, იმიტომ რომ ამ დრომდე არ არსებობდა რეალური სურვილი კონფლიქტის მოგვარების. იყო სხვადასხვა წინადადებები, როგორ შეიძლება სამომავლოდ ვიცხოვროთ ერთად მშვიდობიანად, მაგრამ ამის განხორციელების რეალური გეგმა არ არსებობდა. ამიტომ დღეს ჩვენი პრობლემა რა არის? როცა დავსხდებით მოლაპარაკების მაგიდასთან, ურთიერთბრალდებებს აქვს ადგილი. პოლიტიკაში ჩვენ უნდა გავითავისოთ, რომ პოლიტიკაში შეცდომები მოსულა. რაღაცეებზე უნდა დავხუჭოთ თვალი, რაღაცეებს ყველაფერს თავისი სახელი უნდა დავარქვათ. ჩვენ უნდა მოვინდომოთ. ამისათვის უნდა დავისახოთ კონკრეტული გეგმა, მივესალმები კვლევითი ცენტრის შექმნას და რაც მთავარია, კონფლიქტის მოგვარებაში სახალხო დიპლომატიას არ აქვს ალტერნატივა. ეს ისეთი ტიპის კონფლიქტია, ჩვენ უნდა გვახსოვდეს ყოველთვის, რომ სეპარატისტული რეჟიმები საქართველოში არის ქვეყნის საშინაო პრობლემა და არ უნდა გქონდეს იმის ილუზია, რომ ნატოში და ევროკავშირში გაწევრიანებით ამ პრობლემებს მოვაგვარებთ. ეს არის ჩვენი წმინდა საშინაო პრობლემა, რომელიც უნდა მოვაგვაროთ მხოლოდ ჩვენ ყოველგვარი გარე ძალების ჩარევის გარეშე. რა თქმა უნდა, რუსეთის ფაქტორი, როგორც ამ კონფლიქტში თავიდანვე მონაწილე, შეიძლება ითქვას ერთ-ერთი მხარის ფაქტორი აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ იმის გამო, რომ მას აქვს კონკრეტული გეოპოლიტიკური ინტერესები კავკასიაში. ამიტომ მნიშვნელოვანია მოლაპარაკების პროცესში, ოღონდ არა ყველა ეტაპზე, რა თქმა უნდა, რუსეთის ინტერესების გათვალისწინება და ამ მხარის ჩართვაც, ასე ვთქვათ. ხო, უნდა შევაშვათ ურთიერთბრალდებებს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ და უნდა გაგვიჩნდეს რეალური სურვილი და არ უნდა იყოს ეს კონკრეტული პოლიტიკოსების პიარის საგანი, რომ მე მოვაგვარებ კონფლიქტებს, დავიბრუნებ, დაკარგულ ტერიტორიებს და ასე შემდეგ. რეალურად საქმე ლაპარაკის ნაცვლად. ამის თქვა შემიძლია. დიდი მადლობა, ინდი, ძალიან მნიშვნელოვანი რესპონსად. მიესალმეთ უშუალოდ ესე იგი კვლევითი მაინც მნიშვნელოვანია კი. უკაცრავად 1 წუთით რა დავამთავრო ჯერ. ესე იგი შევაჯამო ინდის ნათქვამი, რომ აუცილებელი არის ამ სტრუქტურების შექმნა და ესეთი სტრუქტურები იქნება და თქვენ იცით ამის შესახებ და შესაბამისად მიიღეთ აქტიური მონაწილეობა. ძალიან სერიოზული პრობლემა არის და თქვენ სწორედ აყენებთ საკითხს, ეს მრავალსართულიანი და მრავალწახნაგოვანი კონფლიქტია და სხვა დონეზე უნდა ხდებოდეს ეს სახალხო დიპლომატია, არაფორმალური ზოგადად დიპლომატია და სხვა რესურსების გამოყენება. ამაზე შეგვიძლია მომავალ შეხვედრებზე ჩვენ ვისაუბროთ, დავსახოთ გეგმები. ხო და ესე იგი, გარდა ამისა, მნიშვნელოვანი არის თანამშრომლობა, ესეც არაფორმალური დიპლომატიის ნაწილი არის სამეცნიერო დიპლომატიის კონტექსტში. თქვენ შორის, ესე იგი, ჩვენ შორის, იმ ადამიანებს შორის, ვინც მუშაობს კონფლიქტებთან მიმართებაში. მე მინდა გითხრათ თქვენ, რომ ესე იგი 80-მდე დისერტაცია არის აფხაზეთთან დაკავშირებით დაცული საქართველოში და დღეს დაახლოებით 30-მდე სადოქტორო ნაშრომი იქნება, რომელიც პირდაპირ თუ ირიბად შეეხება ამ კონფლიქტებს, მაგრამ დოქტორანტებს შორის, ვინც დღეს მუშაობს, არავითარი კომუნიკაცია არ არსებობს. ჰორიზონტალური კომუნიკაციები არ არსებობს. არც მათ ხელმძღვანელებს შორის კომუნიკაციები არ არსებობს. არც ცენტრალიზირებული პოლიტიკა არ არსებობს სახელმწიფოში თუ რა თემები არის აქტუალური და მნიშვნელოვანი და რა თემებზე უნდა გამახვილდეს ყურადღება. განსხვავებით ამისა, მაგათ რუსეთის ფედერაციაში 240-მდე არის დაცული დისერტაცია და საკმაოდ თემების მრავალფეროვნებაც არის და დაგეგმარების სტრატეგიები უფრო ნათლადაც ჩანს და შესაბამისად ზოგიერთ შემთხვევაში მე ვფიქრობ, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ მათი მენეჯმენტი მეცნიერების კუთხით.